აუ რა ცუდი მიწა არის, გამეგო? ნანა. ნინუცა გამომხედეთ. აი. და საყვარელი. ეს მართალი ხარ, ეგრე უნდა იყოს. არის საშუალება იმდენი ძირია. დღეს აი ერთად გაერთიანებული ესეთი აქცია გვაქვს და 1000-ზე მეტი ხე ჩაირგვება და ამის გარდა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს არ იყოს ესეთი, მაგრამ ჩვენი პარკები, რა თქმა უნდა, რაც მიმდინარეობს გამწვანება და ვამატებთ და ვამატებთ ხეებს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქალაქისთვის. აი ესეთ ადგილებში ქარსაცავი ზოლების გაკეთება ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია რომ ყველა ერთად გავერთიანდით, მოსახლეობაც გამოვიდა, ყველა გვეხმარება დიდ და პატარა და ვულოცავ რუსთაველებს ასეთ დღეს. მე ვფიქრობ, რომ ეს არ უნდა იყოს, ამას აქციის ფორმა კი სულაც არ უნდა ქონდეს, ეს უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების წესი. ყველა უნდა გავერთიანდეთ იმის, რომ ქვეყანა ვაშენოთ, ხეები დარგოთ და ერთმანეთს გულები გავუხაროთ. აი ეს არის ჩვენი მთავარი.